კვლავ მინდა, როგორც დღევანდელი სახარება მიგვითითებს, გვასწავლის, ისევ და ისევ გავამტკიცოთ ყურადღება რწმენაზე, რწმენაზე და ისევ რწმენაზე. რწმენა არა, რწმენა ზოგადად რაღაცა დისფოკუსირებულ რაღაც გაუგებარ რწმენაზე, არამედ რწმენაზე უპირატესად, ესე იესო ქრისტეს. ჩვენ პირველ რიგში უნდა გვქონდეს რწმენა. მართლმადიდებელი ქრისტიანული რწმენა. აი ეს არის უდიდესი საიდუმლო. ყველაზე დიდი საიდუმლო ჩვენ წარმატებისა, სულიერი გზის გახსნის, ეს არის რწმენა, რწმენა ქრისტესი. რწმენა ქრისტესი, მიუხედავად ყოველგვარი დესტრუქციული პროგრამებისა, მიუხედავად რაღაცნაირი შამანური პროგრამებისა, რაღაცნაირი მაგიური პროგრამებისა, რაღაცნაირი სხვადასხვა ტიპის ინფორმაციული საცდურებისა, რაღაცნაირი სწავლებისა და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ხრიკებისა, ჩვენ მაინც უნდა ვწამდეს ოპტიმისტურად და ძლიერად უნდა გვწამდეს უფალი ჩვენ იესო ქრისტე მესია, ძე ღვთისმცხოველისა, რომელიც არის ხსნელი ჩვენი, რომელიც არის ცოცხალი ღმერთი, მოსული კაცად და ადამიანად, სრული ღმერთი და სრული კაცი. ზუსტად აი ამაში არის ქრისტიანობის ყველაზე დიდი ფუნდამენტი. ამაში არის არა რაღაც ინტელექტუალურ პროცედურებში, არა რაღაცა ნიუტონის ბინომი არის რწმენა და რაღაც ტენზორული აღრიცხვა. რწმენა არის ძალიან უბრალო. რწმენა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს, მოსული ღმერთი ადამიანად, სრულ ადამიანად. აი ამაში არის ქრისტიანობის საიდუმლოს საიდუმლო, გასაღების გასაღები. ვისაც ეს რწმენა აქვს, რასაც ითხოვს სახელითა უფლისათა მიგეცემა მას. რასაც ითხოვს ღვთის სარგებლად და სულის საცხოვრებლად რა, არა რაღაც ისეთს, რაც დაუმავს მას, ისეთი არ მიეცემა. და ჯვარი წერია, რომ მიეცეს, იცის ღმერთმა ყველაფერი. ვის რა მისცეს? თუ კი ჩვენ ვიცით და უფალმა არ იცის, ჩვენ თვის მოსაცემლები, რა თქმა უნდა იცის. ამიტომ მადლობა უნდა მივუძღვნათ ღმერთს ყველაფრისათვის. არ უნდა დაგვავიწყდეს. ყველაფერი მოდის ზეციდან. ზევიდან მოდის ყველაფერი. ვითხოვთ სიმდიდრეს, პირველ რიგში ვითხოვთ სულიერი სიმდიდრე და არა მატერიალური. და სულიერსაც მივიღებთ და რაც ჩვენთვის საჭიროა პური ჩვენი არსობისაში, რაც შედის. იმ ფორმატში, რაც ჩვენ გვჭირდება, იმას მივიღებთ. არა დასაღუბავად, არამედ ის რაც ჩვენ გვჭირდება. ვითხოვთ ჩვენ მიხსნეთ მთელი ბოროტისაგან, დაცული ვიქნებით და დაფარული ვიქნებით. არა ჩვენი კუნთებით, არა ჩვენი ზრახვებით, გამჭრიახობითა და პულითა და ბანკში ანგარიშებით ვიქნებით დაცული და დაცვებითა და შავი მანქანებით სიარულით ვიქნებით დაცული, არამედ დაცული ვიქნებით ღვთისაგან და ყველაზე დიდი დაცვა ღვთისაგან არის. დაცული ვიქნებით ყველა გამოუვალ მდგომარეობაშიც კი უეცარ ხსნას მივიღებთ. ვითხოვთ შვებას და ვითხოვთ ნუგეშს, ნუგეში მისცემული ვიქნებით ადამიანებისგან, ესე რომ პირველ რიგში სულიწმინდისაგან ვიქნებით ნუგეში მისცემული. ვითხოვთ სიყვარულს, მოგვეცემა შანსი ისეთი ადამიანებისთან შეხვედრისა და ხილვისა, რომლებიც ჩვენში სიყვარულს აღძრავენ და სიყვარულს გვასწავლიან და სიყვარულს ითხოვენ ჩვენგან და სიყვარულსაც გამოსცემენ და გვასწავლიან ისეთი სიტუაციები წარმოგვექმნება, რომ ჩვენ სიყვარულს ვისწავლით. ვინდა ძალა სულიერი, მოგვეცემა ისეთი პრობლემები, რომლებთა ურთიერთობისა და რომლებთა გადალახვის დროსაც ძალაში დავვარჯიშდებით და გადავლახავთ დაბრკოლებებს და გვექნება მადლობის გრძნობა ღვთისადმი, რომ ვითხოვეთ ძალა და მოგვეცა ძალა, რომ არა სიმზე მორთმავედ, მუშრომელად და მომსახურებლად, არამედ ტრენაჟი გავიარეთ, გავიარეთ ვარჯიში, სიყვარულში, ვარჯიში რწმენაში, ვარჯიში იმედში და სასურვებაში, ვარჯიში ცხოვრების საზრისის ძიებაში, ვარჯიში იმაში, რასაც ქვია ბალანსი და სიმშვიდე და წონასწორობა, შენდობაში ვარჯიში. გვინდა სულგრძნელი ვიყოთ, მაშინ როცა მოგვეცემა საშუალება იმისა, რომ მიუტევოთ, მიუტევოთ. აი ესეც ხო ვარჯიში და პედაგოგიკაა ღაებრივი, ხო? ამიტომ ზუსტად ავნიშნეთ რწმენა ქრისტეს. აი ეს არის მთავარი, პირველი და აუცილებელი პირობა. მაგრამ საკმარისი არ არის მარტო რწმენა. ეს რწმენა უნდა გამოჩნდეს სიყვარულებრივ საქმეებში. ამიტომ აუცილებელი არის რწმენა თან დაერთოს სიყვარული, სიყვარული. ერთი ფრთა, ერთი ნიჩაბი ვერ ივლის, ვერ ითმენს მტრედი, ვერ ივლის ნავი ერთი ნიჩბი. მას მეორე ნიჩაბი. უფსკრულზე გადასვლისას ფრინველს მეორე, რომ არ ჩავარდეს, მეორე ფრთა სჭირდება. რა ფრთა არის ეს? ეს არის სიყვარული. რწმენა და სიყვარული. აი ამ ორი ფრთით ნებისმიერ უფსკრულს გადალახავს წინააღმდეგობისა, აბა სოფლის წინააღმდეგობისა, ნებისმიერ უფსკრულს გადალახავს. სულიერი ფრინველი, ქრისტიანი, როგორც მტრედი, გადალახავს მას და მიდის იმედისაკენ. აქ უკვე ვისაც აქვს რწმენა და სიყვარული, მას უკვე ზეახსვლის ძალა ენიჭება, ძალა იმედისა, ძალა სასოებისა, ძალა უნარისა იმისა, რომ გაანარჩიოს რა არის კარგი და რა არის ცუდი და ძალა იმისა, რომ დაინახოს რა უთითებს მას, რა არის რა მთავარი მის ცხოვრებაში, რა არის მისი ჯვარი. დაინახოს ის მიუთითებელი ღვთის ხელი, რომელიც უთითებს მას იმ მთავარისკენ, საიდკენაც მან უნდა იაროს. ეს არის მთავარი ინსტრუმენტი. აი ეს ორი უხეშად ვიტყვი, რწმენა და სიყვარული, იმისათვის, რომ უმწიკლო ცხოვრება გაატაროს ადამიანმა ამა სოფელშიც და მოემზადოს პარადიური ცხოვრებისთვისაც. ამიტომ მოდით ისევ და ისევ ვითხოვოთ უფლისაგან რწმენა, ვითხოვოთ უფლისაგან სიყვარული, ვითხოვოთ უფლისაგან სასოება და იმედი, მაგრამ სიყვარული, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ამათში ყველაზე მაღალია. და ვისაც სიყვარული აქვს, მასთან არის ღმერთი და ვისთანაც ღმერთი არის, მასში სიყვარული არის. მაშინ მივსდიოთ სიყვარულს, შევუმექით სიყვარულს და მისდიეთ და ბაძავდით ქრისტეს მიერ სიყვარულს. ამინ. ღმერთმა დაგვიცოდეთ გახსნილი ქონდეთ. მთის სანჯელ და ცული სასწაული.